ჩვენ მოწამეობრივი სულით სიცოცხლით უნდა ვადასტურებდეთ ჭეშმარიტებას. Რა არის მოწამეობრივი სული? იესო ქრისტეს ღმერთობას უნდა ადასტურებდეს შენი ყველაფრით, ყველაფრით. Სხვაგვარად შეუძლებელია ვიყოთ ქრისტიანები. Ქრისტიანი როგორი გზით უნდა დადიოდეს? Ვიწრო და ეკლიან გზაზე უნდა იყოს მავალი. Საკუთარი თავის უარყოფელი თუ უნდა იყოს. Რას ნიშნავს საკუთარი თავის უარყოფა? Საკუთარი ჯოჯოხეთის უარყოფა. Თუ საკუთარ თავს ჯოჯოხეთს ვერ ხედავ, საკუთარ თავს ვერ უარყოფ. Საკუთარ თავს ვერ უარყოფ, ქრისტეს უარყოფ, იმიტომ რომ ქრისტე გეუნება, უარყავ თავითვის და გამომყევი. Შენ თუ ანგელოზი ხარ, რატო უნდა უარყო საკუთარი თავი? Იმიტომ რომ ჯოჯოხეთი ხარ, შიგნით. Ეს ქრისტიანობა, ანუ ვიწრო და ეკლიან გზაზე რატო უნდა დადიოდე შენ თუ ანგელოზი ხარ? Რატომ? Საკუთარი თავის უარყოფელი, ანუ საკუთარი ჯოჯოხეთის უარყოფელი. საკუთარი ჯვრის მტვირთველი. Შენ თუ ანგელოზი ხარ, ასე გჭირდება ჯვრის მტვირთვა. Რას ნიშნავს ჯვრის მტვირთვა? უდრტვინველა, წუწუნის გარეშე. სხვაზე დაბრალების გარეშე თვით ღმერთსაც რო ვაბრალებთ ხოლმე, რატომ ღმერთო გვითქვია? Golgotamde მოსიარულე. გახსოვთ უფლის სიტყვები, მე თუ მდევნეს თქვენს გდევნიან. აი ესეთი ადამიანი არის ქრისტეს შედგომილი. Თუ ასე არ ცხოვრობს, რაც ჩამოთვალე, ის ქრისტეს შედგომილი არ არის. ამიტომ მოწამეობრივი სული აქაც ჩანს. ეს სახარების სული ჭეშმარიტებანია. ადამიანი ქრისტიანი ცეცხლოვნების, ცეცხლოვნების გულით მტვირთველია. Რომელიც ცეცხლის უფალმა მოფინა, გახსოვთ ხო? ცეცხლისა მოვედ ქვეყანასაზე და დამნებავს რათა აწვე აღიგზნას. აი ეს ცეცხლი და ეს ქვეყანა არის ადამიანის გული, როგორც მამები განმარტავენ და ცეცხლოვანებით უნდა ცხოვრობდეს ქრისტიანი. Და ეს ცეცხლი ჩვენს გულში უნდა აფეთქდეს. ეს არის უფლის სურვილი, ეს არის მოწამეობრივი ცხოვრება.